სააკაშვილის ინსცენოაციებს. ეხლა ჯერ ერთი ჩვენ დავინახეთ, რომ ეს კაცი არის ფეიქ მოშიმშილე და აი ეს უბრალოდ ის ადამიანები, რომლებიც ამაზე თავად ექიმებიც ამბობენ, ბატონ ლევან, რომ ეს არის საკვებისმიერი დანამატები, რომელიც სიმშილობა არ ნიშნავს, მარტო წყლის დალევას. სიმშილობას აქვს თავის სტანდარტებიო და შესაბამისად ეს ამ სტანდარტები და რა ვიცი, ექსპერტები აცხადებენ და სტანდარტები არსებობს ასევე სიმშილისაც, დიეტისაც, კაცრი დიეტისაც და აი ესეთი საერთოდ საკვების გამორიცხვის დიეტისაც არსებობს ესეთი ფორმატი და პროტოკოლები შეიძლება მოიგონოთ. თუ შენ პოლიტიკურ აქციაზე მიდიხარ, ეს ნიშნავს, რომ უნდა იშიმშილო. შენ თუ ფეიკი ხარ და მაიმუნო პირდაპირ რომ თქვა, იმიტომ რომ გააწერო თქვენ ახევრიანი მოშიმშილე, მე მგონი ისტორიას არ ახსოვს. უნდა მოვიძიო ხარ, მინახია ესეთი ფაქტი, რომ ვინმე თქვენ ახევარი ეშიმშილოს. არა, როგორ არა, როგორ არა, არის კი ბატონო. ის გარეშე აგერ ელენე ფოშტარია რამდენიმე დღე იშიმშილა და თუნდა გახდა, იმიტომ საკვები არ მიუღია. არა, ბატონ ლევან, ის ამბობდნენ მანამდე პრემიერმაც თქვა ლიმონაცე, ანუ შიმშილობა იქ რაღაც საკვები დანამატი მინერალები და ვიტამინებით ხდებოდა. სააკაშვილის შემთხვევაში ეს არც სააკაშვილის მულტიფუნქციური ჯგუფი მალავდა, პრემიერიც ამბობდა და თვითონ სააკაშვილმაც განცხადება გააკეთა, რომ დღეიდან საერთოდ ნამდვილად არ მინდა. ეხლა თქვენ რასაც ამბობთ, მე სულაც არ ვაპირებ, ლიმონაცე დალია აფა შეჭამა თუ ცხრის კანჭი გაიბლო პირში, ეხლა მაგაზე მე არ მინდა კომენტარი გავაკეთო, იმიტომ რომ მე ერთი რამ ვიცი, როცა შეგაკ მაღალი პოლიტიკური პრეტენზიები საზოგადოების და ქვეყნის წინაშე, თუ ამნაბიჯს დგა, მაშინ უნდა გადადგა პირნათლად და არა ისე რომ აი გაწელო და შეხედო, აბა რა გამოვა და ისე მაიმუნობის ფაზაში გადაიყვანო. მე ამას მინდა ხაზი გავუსვა.